მოგესალმებით, მე გაცხადაია ვარ და დღეს ვისწავლით რესურსის შექმნას პროგრამაში Learning Apps. ვისაც არ ახსოვს, როგორ დავრეგისტრირდეთ Learning Apps-ზე და როგორ მართოთ მენიუ, როგორ შექმნათ რესურსი, შეუძლია მიაკითხოს ჩემს პორტფოლიოს, ამ პორტფოლიოზე მიბმული მაქვს მე ბლოგი Sapientis Sat. Sapientis Sat-ში შენახული მაქვს ყველა ის პროგრამა, რომლითაც შესაძლებელია ჩვენი გაკვეთილი გავამრავალფეროვნოთ, ერთ-ერთი მათგანი გახავთ Learning Apps-ი, აგერ ბლოგის ბოლოსში ქვედა მენიუში არის პატარა ვიდეო გაკვეთილი და აქედან თქვენ ისწავლით თუ როგორ დავრეგისტრირდეთ და როგორ შევქმნათ სხვა ტიპის რესურსი, არა კროსვორდი, კროსვორდს ვისაუბრებთ დღეს. მაშ ასე რეგისტრირდებით Learning Apps-ზე, ამისათვის ავკრებ ბრაუზერში Learning Apps.org, შემდეგ გადაყვავს მენიუ ქართულ ენაზე და ვიწყებთ რესურსის შექმნას. ამ ეტაპზე ჩვენ გადაწყვეტილი გვაქვს შევქმნათ კროსვორდი. კროსვორდის შესაქმნელად ორი გზა არსებობს. ერთი, პირდაპირ გადავიდეთ დანართების შექმნაზე და ავირჩიოთ პიქტოგრამა კროსვორდი. ამ პიქტოგრამის არჩევის შემდეგ ორი გზა გვაქვს ასევე. პირველი, დავაკვირდეთ უკვე შექმნილ კროსვორდებს და ამ პროგრამაში უკვე ძალიან ბევრი ქართული მასწავლებელი მუშაობს და შექმნილი არის უამრავი ქართული რესურსი სხვადასხვა საგანში. თუ მოგვეწონა სხვისი შექმნილი, მაშინ შესაძლებელია მისი დარედაქტირება, Learning Apps იძლევა მის საშუალებას, შინაარსის შეცვლის შემდეგ ვინახავთ მას და უკვე ჩემს დანართებში შესაძლებელი იქნება მისი მოძებნა როგორც საკუთრივ ჩვენ შექმნილი რესურსისა. ახალი დანართის შესაქმნელად დავკლიკავთ ახალი დანართის შექმნას და პირველ გრაფაში ვუთითებთ სათაურს, ჩვენი კროსვორდის სათაურს. მე გავაკეთებ მარტივ კროსვორდს 4 კითხვიანს, იმისათვის რომ ახსნა პრინციპი, თქვენ შეგიძლიათ ამ პრინციპზე დაყრდნობით საკუთარი უკვე დიდი კროსვორდი შექმნათ. ჩავწერეთ სათაური პირველ ველში, ახლა მეორე ველში წერთ უკვე მითითებას, თუ რა უნდა გააკეთოს. მან ვინც ამ კროსვორდს შეავსებს, მაგალითად, ყურადღებით წაიკითხეთ კითხვები და უპასუხეთ, ან შეავსეთ კროსვორდი, ან ნებისმიერი მარტივი მითითება, რომელიც გნებავთ. ჩვენ შემთხვევაში ეს იქნება, უპასუხეთ კითხვებს. ამის შემდეგ შესაძლებელია ავირჩიოთ კროსვორდის ფონი, ანუ ქვედა ნაწილი, რასაც დაიდება ეს ჩვენი კროსვორდი. შესაძლებელია ავირჩიოთ სხვადასხვანაირად, ანუ თუ დავკლიკავთ აირჩიეთ ფოტოზე, ფოტოს არჩევა შესაძლებელი არის Flickr-ის ვრცელი ფოტო არქივიდან ამოვირჩიოთ, შეიძლება ბმული მივუთითოთ სურათის და ეს სურათი ავტომატურად ჩაისმება, ან თუ უკვე არჩეული გვაქვს სურათი, დავკლიკოთ. ჩვენ შემთხვევაში ეს გაზაფხულის ლამაზი სურათი იქნება ფონად. გვიჩვენებს წარწერა, რომ სურათი წარმატებით ჩაიტვირთა და დავწყაბავთ OK-ზე. ამის შემდეგ წერთ პირველ გრაფაში ტექსტს. მარტივი არის სამართავად, რომ წერია კითხვა, პასუხი. კითხვა შესაძლებელია იყოს გამოსახულების სახით და გამოსახულება ზუსტად ისევე ვტვირთეთ, როგორც ავტვირთეთ ფონი. მოდი ჯერ იყოს ტექსტური მასალა და დავწეროთ კითხვა. რამდენი დრო აქვს წელიწადს? იქვე ვუთითებთ სწორ პასუხს 4. შესაძლებელია განმარტება მივცეთ, რომ წელიწადის დროებია, გაზაფხული, ზაფხული, შემოდგომა, ზამთარი, ან ნებისმიერი, რომელსაც ჩავთვლით, რომ ამ კითხვასთან დაკავშირებით შესაძლებელია დასჭირდეს რაღაცას განმარტება. შემდეგ კითხვაზე გადასვლისთვის ამ პატარა პლუსზე დავწყაბავთ და რომელსაც საწერია შემდეგი ელემენტის დამატება. მივხვდით, რომ დაამატებს ახალ ელემენტს. ეხლა როგორც გითხარით, რომ შესაძლებელია ტექსტური ელემენტი დავამატოთ, შეიძლება გამოსახულება ჩავტვირთოთ და მასზე დავწეროთ Z კითხვა, შესაძლებელია ტექსტი MP4-ის ფორმატში ავტვირთოთ, აუდიო, ან პატარა ვიდეოც კი დავდოთ და ვიდეო კითხვა გავაკეთოთ. მე არ მაწყობს ამ შემთხვევაში არც აუდიო, არც ვიდეო, არც ტექსტური, მოდი დავდებ ასეთ გამოსახულებას. და აგერ მაგ პატარა ჩიტინიბლია, ჩაიტვირთა ეხლა ეს გამოსახულება და მე მინდა ამ გამოსახულების დარედაქტირება, იმიტომ რომ ამ მარტო სურათი კი არ უნდა იყოს, კითხვაც უნდა იყოს. თუ აგერ რედაქტირების გრაფაზე დავწყაბავთ, გამოვა ასეთი მენიუ, რომელსაც მარტივად გავერკვევით, რომ ტექსტზე თუ დავკლიკავთ, გამოვა გრაფა პანელი, რომელსაც შეგვიძლია დავადოთ ტექსტი.
შესაძლებელია ამ ტექსტის ფერის შეცვლა, შესაძლებელია მოჭრა, სურათის დაპატარავება, შესაძლებელია სხვადასხვა პიქტოგრამით გაფორმება, შეიძლება ჩარჩოშიც კი ჩავსვათ. და აუცილებლად შევინახავთ ჩვენს დარედაქტირებულ სურათს. შენახვის შემდეგ თავისით გაქრება ეს ველი. ამის შემდეგ ვწერთ სწორ პასუხს. ვამატებთ ისევ ორ კითხვას. ეხლა ვიზუალური მასალა როგორ ჩავტვირთოთ, ნახეთ. ეხლა ნახოთ როგორ ჩავტვირთოთ აუდიო მასალა. აუდიო მასალის შემთხვევაში გამოდის YouTube-ის პანელი, რომლის საშუალებით შესაძლებელი არის აუდიოს ძებნა არქივებში, YouTube-ის არქივებში. შეიძლება ჩვენ თვითონ ჩავწეროთ აუდიო. ან უბრალოდ ლინკი ჩავსვათ და თვითონ მოძებნის YouTube ამ ლინკიდან სასურველ ვიდეოს. ავირჩიეთ სასურველი ვიდეო, ჩაიტვირთა. მაგრამ ამით ამთავრდება ყველაფერი. ეხლა ვუთითებთ დროს. დროის პანელზე დაკლიკვის შემთხვევაში გამოდის ასეთი ფანჯარა. აუდიოს მოჭრა. პირველი გვიჩვენებს YouTube-ზე განთავსებულ ორიგინალს, ანუ რაც ჩაიტვირთ. ეს ორიგინალი გრძელდება 3 წუთი და 53 წამი. დან აქტუალური პოზიცია ნიშნავს, საიდან იწყება ამ აუდიო ფაილის მუშაობა, მოქმედება, ნდე ნიშნავს, სანამდე უნდა გაგრძელდეს. თუ ჩვენ გვინდა რომ 3 წუთი და 53 წამი გაგრძელდეს, მაშინ ხელს არ ვახლებთ. მაგრამ შეგვიძლია დავაპატარავოთ, თქვათ 0.30 წუთი იყოს ამის ხანგრძლივობა და შემდეგ ზუსტად ამ ამოჭრილ ფრაგმენტს ჩავსვამთ. აი აქ, როდესაც ასეთი ტიპის წარწერა გამოჩნდება, ეს იმას ნიშნავს, რომ უკვე დრო ჩვენ დავაკორექტირეთ. ეხლა განმარტება. განმარტებაში ვწერთ სწორედ კითხვას, რომელიც დაეტება ამ ჩვენს აუდიო ფაილს. მაგალითად, ვინ დაწერა სიმფონია წელიწადის დროები. ვივალდიმ. ამ შემდეგ აუცილებლად შევინახავთ ჩვენს დანარგს. ეხლა ვნახოთ რა გავაკეთეთ, როგორ გამოიყურება ჩვენი კროსვორდი. აი ეს ფონი, რომელიც ჩვენ გავაკეთეთ, ის მითითება უპასუხეთ კითხვებს და ეხლა იწყება უბრალოდ კროსვორდის შევსება. რამდენი დრო აქვს წელიწადს? 4. ეს არის სწორედ ფიქსირებული პასუხი, როდესაც კარნახობს საერთო უჯრებში, საერთო ასოებს. აი გამოჩნდა უკვე ფიქსირებული პასუხი. აი ესეც ვიზუალური კითხვა. და ბოლოს აუდიო კითხვა. ეხლა ვინ დაწერა სიმფონია წელიწადის დროები? აი განმარტებაში რომ მივუთითეთ, როგორ დაჭდა კითხვად. ვივალდი. აი სულ ეს არის. ამის შემდეგ ჩვენ დავწკაპავთ ამ ლურჯ თოლიაზე, რაც ნიშნავს, ის შეცდომა უქსვლია. მესამე, დიახ, აი შეცდომით ჩაწერილს. აღარ მეიღებს გააწითლებს. აბა ვნახოთ ახლა სწორად ჩაწერილი. კარგი, ოჩა გამოვიდა ჩვენი შექების ფორმულა. რაც შეეხება საჯარო დანართებს, ეხლა კერძო დანართებს თუ დავკლიკავთ, მაშინ ეს არ გამოქვეყნდება, არავინ არ დაინახავს და ვერც ვერავინ ვერ მიხვდება რა გავაკეთეთ. საჯარო დანართების შემთხვევაში თუ დავკლიკავთ, გამოვა გვერდი, რითაც შესაძლებელი იქნება ამ რესურსის ძიება learning apps-ის სივრცეში. მაგალითად, წელიწადის დროები, სფეროს ავირჩევთ, აქედან ფილოსოფია, ქართული, საგნები არის ჩამოთვლილი, ქართული ქვეკატეგორია, გართობა და თეგი, ქართული კროსვორდი. მაგალითად, მივუთითეთ განათლების საფეხური მე-4 კლასი. აქ შეიძლება პუბლიკაციის ფორმის გამოგზავნით, თქვენ ადასტურებთ, რომ წაიკითხეთ შეთანხმების პირობები და ეთანხმებით მას. დიახ, წავიკითხეთ და ფორმის გაგზავნა. ესეც ჩვენი კროსვორდი. ამ კროსვორდის გაზიარება შეგვიძლია როგორც ლინკით, აგერ სრული ბმული,
ან თუ გვინდა ბლოგზე შესაშენებლად, შეგვიძლია წაიღოთ iframe კოდით. სულ ეს იყო, პრინციპს ალბათ მივხვდით, გისურვებთ წარმატებებს.